Premier Ministru ma sivciti mozgobis proiektis prezentatsia gamarta Georgi Kurikashvili darzmunebulia rom es proiekti kveqanashi ekonomikuri da sotsialuri mdgomareobis gaumjobesebas investitsiebisa da ganvitarebistvis stabilur garemos uzrunalqobs garda amisa mteli sakartvelos mashtabit unda daigos regionebis damakavshirebeli satransporto kseli regionebs sadats titelavi 30 kilometriani monakveti generaluri gegmebis shemushaveba Temas ახლა სტუმართან ერთად განვაგრძობთ ქრონიკის კითხვებს ინფრასტრუქტურის მინისტრი ნოდარ ჯავახიშვილი უპასუხებს. ბატონო ნოდარ, მოგესალმებით. ბატონო ნოდარ, როგორც დღეს აღინიშნა, პროექტი დაჯდება 3.5 მილიარდი დოლარი. როგორია გეგმა, რა ნაწილი იქნება საბიუჯეტო სახსრების და თუ იგეგმება სესხის აღება, ზოგადად როგორ მოხდება ამ თანხის მობილიზება? მოგესალმებით თქვენ ჩვენს მაყურებელს, ტელემაყურებელს. 3.5 მილიარდი მხოლოდ გზებზე დაიხარჩება დამატებით ამ 4 წლის განმავლობაში, აი ზუსტად იმ ხერხემალზე, რომელზეც დღეს პრემიერ-მინისტრს ისეთი ფართო და დეტალური საუბარი ჰქონდა. ჩვეულებრივ ეს თანხები იქნება დონორის თანხები, მაგრამ როგორც საზოგადოება მიიცის, უკვე ბოლო წლებში დონორებთან ჩვენი ჩამოყალიბებული ურთიერთობა 20% დაიხარჩება საქართველოს ბიუჯეტიდან. გასაგებია. ბატონო ნოდარ, ითქვა რომ 1000-მდე საავტომობილო გზის რეკონსტრუქცია იგეგმება. არა, 1000 კილომეტრი. 1000 კილომეტრის, კი ბატონო. რომ დაგვისახელოთ, რომელი იქნება მათ შორის ყველაზე მასშტაბური პროექტი? ყველაზე მასშტაბური პროექტი და ეს საზოგადოების ფიქრობ კარგად არის ცნობილი, ეს არის აღმოსავლეთ-დასავლეთ ჩკაროსნული ავტომაგისტრალი, რომლის მნიშვნელოვანი ნაწილი უკვე გაკეთებულია და მისით ვსარგებლობთ ჩვენც და ჩვენი მეზობელი სახელმწიფოების წარმომადგენლებიც, მაგრამ აქაც ჯერ ბევრია გასაკეთებელი და ბატონმა პრემიერ-მინისტრმა ჩამოთვალა კიდეც ყველა ის მონაკვეთი, რომელზეც დაწყებულია უკვე მუშაობა და ჩვენ ამ გეგმისა სკეპტიკოსების გასაგონად მინდა ვთქვა, ამ გეგმის შემადგენელი ყველა ელემენტზე უკვე დაწყებული გვაქვს მუშაობა. სხვადასხვა ეტაპზე ვარ, ზოგან წინა საპროექტო სამუშაოები მიდის, ზოგან საპროექტო სამუშაოები, ზოგან სამუშაოები მიმდინარეობს ეხლა და ამას საზოგადოება კარგად ხედავს. ეს არის ყველაზე მასშტაბური. იცით რომ მარტო რიკოთის უღელტეხილი დაახლოებით 820-860 მილიონი დოლარი დაჯდება. გარდა ამისა მსხვილი პროექტებია აი ამ აღმოსავლეთ-დასავლეთის ავტომაგისტრალზე ბათუმის შემოვლითი გზა, კიდე უფრო მსხვილია პროექტი თბილისის შემოვლითი გზა, აქ დარჩენილი გვაქვს კიდე ხო მიმდინარეობს სამუშაოები სამტრედია გრიგოლეთზე, ასევე ჯოროხის არფი. კიდევ ერთი პროექტი, რომელიც მინდა რომ აღნიშნო, როგორც პრემიერმა განაცხადა, ეს პროექტი მოიაზრებს დუშეთი ახალგორი ცხინვალის გზის მონაკვეთს, ანუ ოკუპირებული რეგიონის გავლითაც. ამ პროექტის შესახებ რომ გითხრათ უფრო დეტალურად, თუ არის უკვე გეგმა, თუ იყო რაიმე კონტაქტი თუნდაც ოკუპირებულ ცხინვალთან და ასე შემდეგ. ბატონმა პრემიერმა ეს საკითხი ძალიან კარგად განმარტა და მე გავიმეორებ მხოლოდ რომ დღეს ჩვენ ამ მიმართულებით რასაკვირველი არ გვაქვს დეტალური მუშაობის შესაძლებლობა, მაგრამ ის რომ ჩვენ ამაზე ვფიქრობთ, იმითაც დაასაბუთა რომ აუცილებელია ჩვენ ან საერთოდ ცხინვალის მიმართულებით და სამაჩაბლოს მიმართულებით და აფხაზეთის მიმართულებითაც გავააქტიურებთ მუშაობა იმისაც, რომ ერთჩვენ ერთ დღეს აღდგეს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა და ეს პროექტები მხოლოდ. ანუ ჯერ მხოლოდ ფიქრობ, რაიმე ნაბიჯი გადადგმული არ არის, მე კონტაქტზე მაქვს და კომუნიკაციაზე საუბარი. ჩვენ რასაკვირველია, ჩვენ ამ მიმართულებით დღეს არ მუშაობთ, უბრალოდ წინა საპროექტო სამუშაოებზე ვფიქრობთ და იმედია რომ მოგვეცემა მაგის შესაძლებლობა რომ განვახორციელოთ ეს პროექტები. მიაქციეთ ყურადღება იქ გაგრაც იყო ნახსენები, სოხუმიც იყო ნახსენები. თუმცა ვთქვათ იგივე სამტრედია ზუგდიდის შემოვლითი გზა, რომელიც ანაკლიაში მიგვიყვანს, ისე უნდა დაიგეგმოს და მე ვთვლი რომ ჩვენ გვექნება კომუნიკაცია აფხაზეთის დე-ფაქტო ხელისუფლებასთან იმ თვალსაზრისით რომ საბოლოო ჯამში სოხუმის მიმართულებით უნდა გაგრძელდეს ეს გზა და ჩვენ წერტილები გქონდეს რომ სწორედ მივიდეთ იმ ადგილას, საიდანაც შემდგომ აფხაზეთში გაგრძელდება ავტობანი. გასაგებია, საუბარი იყო ახალი პორტებისა და აეროპორტების მშენებლობაზეც, თუ არის უკვე გადაწყვეტილი სადგან თავსდება ეს ახალი ობიექტები? ბატონმა გიორგი კვირიკაშვილმა აქაც განსაზღვრა, ჩამოთვალა ყველა ეს და რაც თავარია ბძანა რო ჩვენ უახლოეს ხანში ამთვის ბოლომდე ამბროლაურში აპირებს ბატონი პრემიერი დაფრენას.
ანუ ამბროლაურის აეროპორტი იქნება, უბრალოდ დასაფრენ ზოლი იქნება უკვე თვის ბოლოს მზად. დანარჩენი იქ ჩამოითვალა, რომ ყველა მომქმედი აეროპორტის დატვირთვა უნდა გაიზარდოს და ყველაზე მნიშვნელოვნად ალბათ გაიზრდება ქუთაისის აეროპორტის მოცულობები. მაგრამ მთიან რეგიონებში, მათ შორის ომალოშიც კი, უნდა შეუქმნათ საფუძველი და საშუალება იმისათვის, რომ ადამიანები ნებისმიერ დროს გადაადგილდნენ. დიახ, დღეს თქვენ თქვით, რომ მუშაობთ ჩრდილოეთ სამხრეთის, ანუ რუსეთის, ინდოეთის, ირანის, ერაყის და პაკისტანის დამაკავშირებელ არტილერიებზე. არის მზადყოფნა ჩვენი სამხრეთელი მეგობრებისა და მეზობლებისა, რომ აქედან ავტობანი გავიდეს რუსეთში, იმიტომ რომ ინტერესი ამ რეგიონებს შორის და ეკონომიკური ურთიერთკავშირი ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის ციტატა თქვენი განცხადებიდან. უფრო დეტალურად რომ გითხრათ, რას გეგმავთ რუსეთთან, რუსეთის მიმართულებით, რა პროექტი არის ჩაფიქრებული? ეს არის მცხეთა ლარსის მონაკვეთზე პირველ რიგში ჩქაროსულოვი მაგისტრალის გაკეთება და იცის საზოგადოება, მაგრამ ეგზის გვითქვია უკვე, რომ იქ გვირაბის გაკეთება დაგვჭირდება სადღაც 4-დან 6 კილომეტრამდე, მაგრამ იქნება გზა, რომელიც დიდი ალბათობით გვერდს აუვლის გუდაურს, ანუ თავისთავად ეს დიდი მანქანები არ გაივლის გუდაურს, თუ კი დასაკვირველი ეს მიმართულება დამტკიცდება. და სამხრეთისკენ ჩვეულებრივ თბილისიდან მოგეხსენება თბილის შემოვლითი გზით ჩვენ უკავშირდებით ორი გზით აზერბაიჯანს და ორი გზით მინიმუმ სომხეთს, აი ირანის მხარე და დანარჩენი ყველა ჩვენი სამხრეთელი მეზობელი გადაწყვეტავს, საიდან შეუერთებენ ამას, აზერბაიჯანის მხრიდან თუ სომხეთის მხრიდან. და მზადყოფნა იმაშია, რომ მათ გაცხოველებული სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობა განსაკუთრებით ირანს აქვს რუსეთთან და ისინი ფიქრობენ ჩვენს გზამდე, ანუ ჩვენს საზღვრამდე მოიყვანონ შესაბამისი კონდიციის გზა. დიდი მადლობა სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა. ქრონიკის კითხვებს ინფრასტრუქტურის მინისტრი ნოდარ ჯავახიშვილი პასუხობდა.